და რომელიც მუდმივად სვერპლის როლს ირგებს და სუდად არის. შეგრძნება გაქვს, რომ დანაშაულის განცდას გიჩენს, რადგანაც მან უარი თქვა კარიერაზე, მან უარი თქვა ძალიან ბევრ რამეზე შენს გამო და ამას აჟღერებდა ცხოვრების განმავლობაში. რომ ის უნდა ყოფილიყო წარმატებული იურისტი, წარმატებული მსახიობი, წარმატებული რაიმე საქმეში, მაგრამ ამ ყველაფერზე უარი თქვა შენს გამო. ხშირად ხოლმე თავს იტკიებს, უად ხდება, განსაკუთრებით აი ბიჭებთან დამოკიდებულებაში თუ გყავთ ეგეთი დედები, რომ აი სვერპლის როლი აქვს მორგებული, აი სუდათაა, სულ თავის ტკივა, სულ ჯანმრთელობის პრობლემა აქვს და გიზიდავს. განსაკუთრებით ერთი შემთხვევა მოდი ავიღოთ, მაგალითად როცა ცოლს მოიყვანთ და თქვენი დედა უცბად სუდად ხდებათ ხოლმე და ანუ გადაისო რომ გეჩხუბებათ და იცი არა მე უნდა ყურადღება მოაქციო, არა, ესე არ ხდება ხოლმე, ეს იქნება ის ირიბი манипуляция, რომ რა ადამიანს უათ რო არის ხოლმე გოჩა მოულე და ეხმარო ხო, მასთან უნდა იყო. შეიძლება ეს თავად გაკონტროლებადი არ არის, ანუ ვერ აკონტროლებს ამ ყველაფერს, მაგრამ ხოცნობიერად ამას იმიტომ აკეთებს, რომ თქვენი გაშვება უჭირს. ანუ სეპარაცია მშობლის და დედის, მშობლის და ბავშვის არ მომხდარებ, sorry. ანუ რას ნიშნავს სეპარაცია? როდესაც ჩვენ ყავს პატარა შვილი, არსებობს სეპარაციული პერიოდები, თქვა 3 წლის ხდება ბავშვი, აქვს თავისი მეობა, ამბობს ძალიან ხშირად მე უნდა გავაკეთე, მე უნდა ჩავისო ნასკი, მე უნდა ჩავისო ფეხსმელი და საერთოდ ეს ჯანსაღია, თუ ბავშვი ამბობს მეს, შეიძლება უფრო ადრეც ამბობდეს 2 წლიდან, აი 2 წლინახევრიდან მე მინდა და ამის უფლებას როცა არ აძლევენ მშობლები თავიანთ შვილებს, იმიტომ რომ ეშინიათ, ან კი არ აქვს ნებისყოფა, ძალიან ხშირად ხოლმე ნებისყოფა არ აქვს შვილებს მშობლებს, ფუი შენი ამე ავირია რა, მაგრამ არაფერი. ანუ ნებისყოფა არ აქვს, მოკლედ მშობელს რომ აი თქვათ ბავშვმა 2 საათი იცვას ნასკი, ან ბავშვმა რაღაც აკეთოს 2 საათი დაახლოებით არასასიამოვნო პროცესი, იმიტომ მუდმივობის შეგრძნება გაქვს, ნერვი არ ყოფნის, რომ ეხლა ელოდო ამას. ხო? და გიჩვენია შენ გაუკეთო, ყველაფერი დაუსრულო და ბადა წახვიდეთ და მოკლედ სამს თქვათ არ დააგვიანებთ სადმე ჯობია თქვენ მოაყომაროთ ყველაფერი, ხო ეგრეა რა? და ეს რა ხდება აქ? დამეჭირა. ამოვედი უნდა გაბსრიალოდ გავაგზავნებ ცოტა ხანში. გაგრძელება როგორ მოგწონთ? საქართველოში ყავი ბაკურიანში და ეხლა უცბად საბერძნეთიდან გელაპარაკებით. გავაგრძელოთ ხო ეს თემა? ის რომ სუდანაშაულის განცდას გიქმნის ხო? თქვით უკვე ეს და რა უნდა გავაკეთოთ ესეთ სიტუაციაში. განსაკუთრებით როცა უკვე დასრული ხარ. აი დაუკვირდით თქვენ ახლა საკუთარ თავებს, შეიძლება საკუთარ თავი ამოიცნოთ. შეიძლება თქვენ ხართ ესეთი მშობელი, რომ მუდმივად წუწუნებთ ხოლმე, ხო? აი რატომ წუწუნებთ? დააკვირდით, რისთვის აკეთებთ ამას, ხო? ის რომ არ გქონდათ დაალგებული ჰარმონიული ასე თუ ისე ურთიერთობები თქვენს მეუღლესთან და ბიჭებზე არიან ჩამოკიდებული ხშირად დედები, იმიტომ რომ არ იყო ეს ქალ-ვაჟური, ქალის და კაცის ურთიერთობები დაალგებული და ხშირად ხოლმე ესე ხდება, რომ ბიჭებზე მკიდლებულები ვართ, ეს მამაკაცურ ენერგიას ვიღებთ, მამაკაცურობას ვიღებთ ჩვენი ბიჭი შვილებიდან, ხო? ქალს რომელსაც მოწესრიგებული აქვს თავის მეუღლესთან, ხო? ურთიერთობები, იქ არის გასვლა-გამოსვლა, სიარული, მოგზაურობა, სექსუალური ურთიერთობა მოწყობილი, ხო? არ არის კამათი, არ არის მოკლედ დავიდარება და ტაფებით არ დავსდევთ ერთმანეთს, ხო? აი ეს პრობლემა არაა, ტოქსიკური არ არის მშობელი ამ შემთხვევაში. თუ ესეთი მშობელი ყავთ, ესე იგი თქვენს მამასთან არ ქონდა მოწესრიგებული ურთიერთობები. მოკლედ ეს არის ძალიან სიღრმისეული თემა და დაფიქრდით, ხო, აი საკუთარ თავს თუ ამოიცნოთ ამ ვიდეოში, აუცილებელია რომ მოხვიდეთ კონსულტაციაზე, აუცილებელია, ხო? და ამუშავოთ ეს ტრამვები, რეალურად მოვახდინოთ ეხლაც შეიძლება მოხდენა, ანუ სეპარაცია შეიძლება 50 წლის ახლა და მოხდება ეს სეპარაცია, თუ როგორ უნდა ვიმოქმედოთ, თუ რა უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ დამღლელია რა, იღლები რა ბოლოს და ბოლოს აღარ შეგიძლია. მოკლედ, გადმოდით ჩემთან Facebook-ზე ან Instagram-ზე, დაბლა იქნება, დაბლა, ჩემი Facebook-ი და Instagram-ი. გეოდებით ყველას. აბა თქვენიც. მიყვარხართ და გეფერებით. თქვენი ფსიქოლოგი ია როზისი.